არა უშავს, კაი, რა როგორ არ გამოდიო. გამარჯობა, მე ვარ მარიამ გიგანის საბაუნის სტუდენტი. საქართველოს პირველად ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები ვუერთდებით ლიპდაფის საერთაშორისო პროექტს, რომელსაც მსოფლიოში დიდი გამოხმაურება მოჰყვა. მზისა მოსვლისას შენ გიყურებ და წმუნდები ალბათ შემიყვარდები. ჩვენ შორის მანძილს აუსებს ოცნება, გამაღვიძებდეს შენი კოცნები. გრძნობა გაავარდა, გულში ჩაავარდა, ვიცი მიხვდებით რო გაავარდა, ალბათ გააუგიჟდი. ასე მგონია. ლაჟვარდებს არ ღვევს ფთანი თოლის. შენ კი მიყურებ როგორც მორიარტ. შერძის სუნი გაქვს მე მაგნოლიის. აღარც მციუხარ და აღარც მტკიუდები. რით ვერ გაიგე? ბავშო, ჭირდები. სამშობლო დედაო შენო, მინდა ეს სიმღერა გიმღერო. Chavos Juan Cisperon Tebo Samot Helmitisa Cartuelo სადაც ისხედი, როცა ხელებმა შენმა უებრო, გამაბრუა და ხიბურში ჩამაგდო. შენ კი მისმენდი როგორც მესტია. ეს უსწრაფობა არ ვისგანო, ხედავ შენ სახეს დაზედნესტია. იფერხებს წყარო დავიცამება, შენი ლოყები დაინამება. ნანაშნო მიმღებს ატბოგარდო, ჩემთან იღავი არ დაიგარგო. ხელი მომკიდე, მაგრად მომკიდე, ერთად რომკიდე, კიდევ მრავალ ვიტოფციდან დარუბან გავშავო, ხები შენთან ვიხრე, და თუ დავარდვილს და ელოდები ისევ აღხება, როდას ჭირდება და ყველაფერი კარგად იქნება. სამშობლო დედაო შენო, მინდა ეს სიმღერა გიმღერო. შავოს ხვა ცისფერო მთებო, ჩვენ გავიწევით ამ ცხოვრებას საწაუა, ჩვენ რო ჩემი საწოლე ხარ ამას ხალი არ გაუა. იცოდე თვალებს რუხი, ჩემი ნუგერიდება ვარდები სურნელი და ისფერი მოგიხდება. შენ გამოშევაჩერებ სამყაროში ენტროპიას, თვარე და ვარსკვლავები ერთმანეთს მიენდობიან. დრო გავა სულ მალე დაგვიდებენ საბუთს, ეს ჩემი საწოლე არ გაიცანი ბაბუ. სამშობლო დედაო შენო,